بیا زم و دیجاز استن میودی وار دو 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 مادی مادی چکارا دو دو مادی دو دو را مادی را را گینده جوز استا راخته با چوله باز مرتوز مادی خر تو هر مادی خر مادی وار دو دو زودید دنی خیلیا گمر جوبا دودونا گمر جوبا پیو موب زندید دخیز چه میتوه اوله با او راک ارگیا شوزه دخیز خوم ارد شنی دباده بیز دخیا تا ارد سخالی چلی تا چوه اوله با رد اموه اچوه دا ام دنی خیلی داد کبیله اولی ასე უცებ, საიდან გაჩნდა? საიდან და გუშინ სახლში სამი ცალი ნაკინი მოვიტანე. ერთი შევჭამე და ორი გადავინახე. გუშინ წინ ვაშლი და მსხალი მქონდა ბევრი, მაგრამ ყველა არ შემიჭამია. ზოგიერთი შევინახე. უფრო ადრე შოკოლადები მქონდა და ისიც ზოგი შევჭამე და ზოგი შევინახე. ასე დამიკროვდა ეს ყველაფერი დღევანდელი დღისთვის და მე უკვე შემიძლია წვეულება გავმართო. საერთოდ, სულ ასე ვიქცევი. მაცივარში ბევსაც უსნავს თუ დავინახავ. ზოგს მივიწნევ, ზოგსაც სხვა დროისთვის ვინახავ. რაკი ვიცი, ისეთი დღე მალე დადგება, როცა ახლა შენახული გამომადგება. ერთი და ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ესო მატომე. ექვსი და შვიდი, რვა, ცხრა, ათი, მე შევაგროვე. თერთმეტი, თორმეტი, ცამეტი, თოთხმეტი, თხუთმეტი, უმრავდენია. თექვსმეტი, ჩვიდმეტი, თვრამეტი, ცხრამეტი, ოცი, ყველა ჩემია. მიუხდი, მიუხდი, ხანდახან მეც ასე ვიქცევი. ხომ იცით, როგორ მიყვარს, როცა სტაბილოს ვაყრამუნებ ხოლმე. კი, კი, ჟოზე, შენც ხომ იცი? დუდუნას რომ სტაბილო უყვარს და კომპოსტოც, ეგ ყველა მიცის. ამიტომ, რაც უნდა ბევრი მქონდეს სტაბილო, მაინც ვცდილობ ხოლმე. სუნთლიანად არ შევჭამო, ცოტა დავტოვო. ერთს მეორე მივუმატო და შევაგროვო. რადგან ვიცი სიხარბე თუ არ მომერევა, ეს სტაბილოც არასოდეს გამომელება. ერთი და ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ეს უმატომე. ექვსი და შვიდი, რვა, ცხრა, ათი, მე შევაგროვე. თერთმეტი, თორმეტი, ცამეტი, თოთხმეტი, თხუთმეტი, რამდენია. თექვსმეტი, ჩვიდმეტი, თვრამეტი, ცხრამეტი, ოცი, ყველა ჩემია. როზე, მე კიდევ ადრე დაბადების დღე რომ მქონდა, საჩუქრები მაჩუქეს და ცოტა ფულიც მაჩუქეს, მაგრამ მე მაშინ არ დავხარჯე და შევინახე. მერე ცოტა ფული ახალ წელსაც მაჩუქეს და ისიც შევინახე. ძალიან, ძალიან მოვითმინე რომ არ დამეხარჯა, აბა. ოჩაღ პიო. და იცით რატომ ვაგროვებდი ფულს? ასეთი ხანს ვაგროვებდი იმ ფულს რადგანაც აპირებდი რომ მე კიდევ დიდი მანქანა. ხოდა სწორედ იმიტომ რომ დიდხანს ვაგროვე, ახლა უკვე მანქანა მაქვს და დავაგროვებ. ერთი და ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ეს მარტოვე. ექვსი და შვიდი, რვა, ცხრა, ათი, მე შევაგროვე. თერთმეტი, თორმეტი, ცამეტი, თოთხმეტი, თხუთმეტი, უმრავდენია. თერთმეტი, ჩვიდმეტი, თვრამეტი, ცხრამეტი, ოცი, ყველა ჩემია. ოჩარ, ხანდახან ჯობია შეაგროვო, რომ საბოლოოდ უფრო მეტი გქონდეს და მეგობრებსაც გაახარებ. ერთი და ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ეს უმატომე. ექვსი და შვიდი, რვა, ცხრა, ათი, მე შევაგროვე.
კარგი წვეულება გვაქვს. როგორ მიხარია? მეც მიხარია მეგობრებო თქვენთან ერთად ყოფნა. აი, იცით როგორ მიხარია? როგორ? ძალიან. Thank you.